მოგესალმებით ძულფას რადიო მსმენელებო, შესულა 17 საათი. მოგახსენებათ, გადაცემა დამზადებულია საქართველოში აუცილებლად ამ დროს უნდა შემოგვიერთდეს და დღესაც არ არის გამონაკლისი. დღეს გვექნება საინტერესო გადაცემა, იმიტომ რომ ბევრისთვის საყვარელი კომპოზიტორ, შემსრულებელი, ადამიანი, რომელიც ზოგჯერ გვახალისებს კიდეც მისი სიმღერებით, იმიტომ რომ თემატიკა ხშირად იუმორისტული და ასე შემდეგ. მოკლედ მე მინდა ბევრი რომ არ ვილაპარაკო, პირდაპირ სტუმართან გადავიდე. ბატონი ზურა ჩინჩალაძეა დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ზურა. აი გამარჯობა. როგორ ზანდებით? მე როგორც ყოველთვის, კარგად. კარგად. იმიტომ რომ არ დაინდარდოში ვარ აქ. აი დღეს მოვდიოდი ვიხსენებდი ბატონო ზურა, თქვენ ხართ ჩემს გადაცემაში დამყოფ, მე ვერ გავიხსენე. თქვენთან არა, თაკოსთან. ამ გადაცემაში არ ყოფილ ხართ. მაგრამ აი ხა გადავხედე ბაზას, გვაქვს ბევრი კარგი სიმღერა თქვენგან და მათ შორის ბევრი გულშემატკივარი ყავთ ჩვენს რადიოს მსმენელების რიგებში. გამარჯობა ბატონო ლაშა. და ხშირად ითხოვენ ამ სიმღერებს. მოდი დავიწყოთ იქიდან, თავიდან მინდა გავაცნო, ბევრი ახალი თაობის წარმომადგენელიც გვისმენს. ბევრმა უბრალოდ სახელი და გვარისმენია და არ იცის ვინ არის ზურა ჩინჩალაძე, რას წარმოადგენს, რა უმღერია, რა დაუწერია. დავიწყოთ თქვენი მუსიკალური კარიერის დასაწყისიდან ბატონო ზურა. როდის დაიწყეთ სიმღერა და უკვე როდის დაიწყეთ სიმღერის წერა? თუ ჯერ წერა დაიწყეთ და მე რა შეხება? წერა დაიწყე მე 9 წლის რო ვიყავ, უბრალოდ ადრე, მაგრამ 9 წლის რო ვიყავი, მიმყვანეს შავერზაშვილთან, კომპოზიტორთან და მისი მოსწავლე ვიყავი. დიახ. ვან კლასიკოსი კომპოზიტორი ვარ. კლასიკოსი კომპოზიტორი. და სიმღერა დაიწყე, სხვისთვის დავწერე, ეს უკვე 1994 წელს. სხვას დაუწერე და ის სხვა არ მოვიდა და შეპირებული ვიყავი, კონცერტზე უნდა ყოფილიყო სიმღერა, ერთვა უკანასკნელი შეხვედრა. მე მითხრეს რახან დაგეგმილი იყო, რომ შენ თვითონ ჩაწერეო. რა ჩავარდნილიყო ეს უკვე. ხო და ჩავწერე და რაღაცა 4 თუ 5 დღეში მთელ საქართველოში პოპულარული გახდა. მერე ამერიკეს მელოდიიდან შემღერი ხარ, რომ მოდიო ჩავწეროთო. შემოთავაზება წამოვიდა. ხო და მე ვთქვი, მე რა უნდა ვიმღერო და უარი უთხარი არამეთქი. მე რაღაცის გამო დაწერეო, მე მივედი და кайმეთ ჩანდაბას. მე დაწერეო ერთი გოგოზეო, ნინოზეო, დაწერეო თამუნაზეო, დაწერეო ესო და დავწერე და მე თვითონ ჩამაწერინეს და გაახტა მე. გასაგებია, მაგრამ ხმა სპეციფიურია, ვერაფერს სიტყვი, რაც გვესმის ეს არის. აი, ხო არ პირიქით პლუსია თუ ხელს გიშლით აი ამ ხმის ტემბრი, განსაკუთრებული ხმის ტემბრი? მე ამას ერთად მითხეს, რომ რაღაც კონცერტი იყო და ოპერაში უნდა გამოვიდეო. აი, არამედ ოპერაში? ოპერაში ის ჩემი როგორც სალოცავია ის თბილისის ოპერის და თეატრ ოპერა და ახლა იქ მე ჩემი ჩახლეჩილი ხმით უარი ვთქვი, აი ხარ გამოვალმეთქი, არც ფილარმონის სცენაზე არ ვდგები. არ დგებით? არა. და რა ვიცი, ხალხს უყვარს შენი ნამღერიო, გულით მღერი ხარო. ალბათ ახლა მაგალითად არც გიორგი ცაბაძეს ქონდა განსაკუთრებული ხმა, მაგრამ მე მიყვარს მისი შესრულებით. თვითონ მღეროდა თავს. განსაკუთრებული მანერა შესრულების და ხმის, ასე ვთქვათ, მე ხშირად უსმენ ხოლმე გიორგის, იმიტომ რომ მისი შვილი ჩემი ძალიან ახლო მეგობრები ვართ დიდი ხნის და კახაზგულის ხო? ახლა ჩემი ჩვენ მეგობრები ვართ. დიახ. ხო და ჩემ ხმაზე კიდე არ მინდა რომ არ ვახსენო რომ ვდგევართ მე ბესო კალანდაძე და ის ჩემი მეგობარი ზაზა მენაბდიშვილი. დიახ. და ვესო თქვა რომ ელირიული ისაო ბარიტონი ვარო, ისაო მერაბი ის არის ოსეფაშვილი ესა. მე ვთქვი მე რა ვარ. და გადაფიქრდა და შენ კიდე კამაზი რო ხრეშ დაცლის ეგეთი ხმარ გაქვს მე კამა.